მოგესალმებით ძვირფასოთელა მაყურებლებო, მე გახლავართ სულხან გუბრაშვილი. ეს არის ტოკ-შოუ თვალსაზრისი, პარასკევი 7 საათი გახლავთ. ამ კვირიდან უკვე ჩვენ შევიცვალეთ ეთერში გასვლის დრო, სამშაბათის მაგივრად გავდივართ პარასკევობით და ამიერიდან ჩვენი გადაცემა პარასკევობით იქნება ტელერადიო კომპანია რიონის პირდაპირ ეთერში. ძვირფასოთელი მაყურებლებო, ხვალ დავით აღმაშენებლის ხსენების დღე არის. უფრო დიდი ხელმწიფე, უფრო დიდი ქართველი და უფრო დიდი დედამიწელი ქართველთა შორის ჩვენ მიგვაჩნია, რომ არ ყოლია და უახლოესი ერთი საათი ჩვენი გადაცემისა სწორედ დავით აღმაშენებლის მოღვაწეობას, მისი მოღვაწეობის შეფასებას შეეხება და სპეციალურად დღეს მე სტუმრად ყავს მოწვეული ჩემი კოლეგა, ჩემი მეგობარი ლევან ტყეშელაშვილი. ბატონ ლევანი არის გელათის სასულიერო აკადემიისა და სემინარიის პროფესორი, ისტორიის კათედრის გამგე. და ბატონ ლევანი არის ეკლესიის ისტორიის სპეციალისტი და ამ ბოლო დროს მან გამოსცა ერთი ძალიან საინტერესო მონოგრაფია. ეს არის დავით აღმაშენებელი მესიის მახვილი, რომელშიც მისებურად, ჩემი აზრით, ძალიან კარგად და ხშირ შემთხვევაში მიგნებულად და ახლებურად შეფასებული არის დავით აღმაშენებლის მოღვაწეობის მთელი რიგი ნიუანსები. ძვირფასოთელი მაყურებელო, მინდა ვთქვა, რომ გუშინაც ტელეკომპანია რიონის ეთერში განვაცხადე, რომ ჩვენ რატომღაც აღარ უბრუნდებით ჩვენს დიდ წინაპრებს ლევან ასიარას, გონია რომ რატომღაც შესწავლილია კარგად ისინი, მით უმეტეს და როცა საქმე ეხება დავით აღმაშენებელს, ბაგრატ მესამეს, თამარ მეფეს და ძალიან კიდევ ერთხელ უნდა დავაბრუნოთ ისინი ჩვენს თვალსაჩინოში, კიდევ ბევრჯერ უნდა გავახსენოთ ჩვენ საზოგადოებას, ვინ იყვნენ ჩვენი წინაპრები. 900 წელი არის გასული დავით აღმაშენებლის მოღვაწეობის შემდეგ და კვლავ და კვლავ, სასიხარულოდ თუ სამწუხაროდ, ვერ ვიტყვით, კვლავ და კვლავ აქტუალური არის დავით აღმაშენებლის მოქმედება. და სანამ უშუალოდ დავიწყებდეთ მისი ეპოქის შეფასებას, რამოდენიმე სიტყვით მე სანამ ლევანთან გადავიდოდ სიტყვით, ვიტყვით, რა პირობებში მოუწია მას გამეფება. რა პირობებში ლევან ერთი სიტყვით საქართველოს ძნელად თუ მოეძებნება მიუხედავად ჩვენი მრავალ ნატანჯი მრავალსაუკუნოვანი ისტორიისა, ისეთი ცუდი პერიოდი, როგორიც თუნდაც 1099 წელს იყო, როდესაც დავით აღმაშენებელი ტახტზე ავიდა, საქართველო აბსოლუტურად გარშემორტყმული იყო მტრის გარემოცვით, იმიტომ რომ 1071 წელს, როდესაც სულთანმა ალფ-არსლანმა დაამარცხა რამოდენიმეჯერ უმეტესი ბიზანტიური ლაშქარი მანასკერტის ბრძოლაში და 1074 წლიდან ბიზანტია გამოეცალა პოლიტიკურ სარბიელს წინა აზიაში, საქართველო მთლიანად სელჩუკთა გარემოცვაში აღმოჩნდა და მოკავშირე არ იყო. 1048 წელს გაუქმდა უკანასკნელი სომხური სამეფო, რომელიც შეიძლება საქართველოს მოკავშირე ყოფილიყო მტერთან ბრძოლაში. შირვანის სახელმწიფო ძალიან სუსტი არის, ჩრდილო კავკასია პრინციპში ამ შემთხვევაში საქართველოს მოკავშირედ ვერ გამოდიოდა და ისეთი უზარმაზარი უჩხულის წინააღმდეგ, როგორც სელჩუკთა იმპერია იყო, აღმოჩნდა ჩვენი ქვეყანისა, რომელიც გადაჭიმული იყო ჩინეთის დიდი კედლებიდან ეგეოსისა და ხმელთაშუა ზღვამდე და აი ამ დიდ სახელმწიფოს, ამ მონსტრს შეიძლება ითქვას, ამ ამოუწურავი რესურსების სახელმწიფოს, რომელიც ღებულობდა ცოცხალძალა შუა აზიიდან, მავერანნაჰრიდან, ალტაის მთიანეთიდან, უპირისპირდება ისეთი ადამიანი, როგორიც არის დავით მეოთხე. სხვათაშორის ლევან, აი ჩვენ რო სტუდენტები ვიყავით, მაშინ ბატონი როინმეტრეველის წიგნით ხელმძღვანელობდით ყოველთვის და ეხლაც ეს წიგნი არის ძალიან აქტუალური. პირველი წიგნი მან გამოსცა დავით აღმაშენებელი, შემდეგ დააზუსტა დავით მეოთხე აღმაშენებელი 99 წელში, რადგანაც სხვათაშორის დავით აღმაშენებელს ჩვენ უწოდებთ დავით მეოთხეს. ძალიან მანამდე ისტორიკოსები, თვით სარგის კაკაბაძე, ივანე ჯავახიშვილი დავით მეორეთი მოიხსენიებდნენ მას, იმიტომ რომ დავით მესამე მეფეთა მეფე დავით პირველად მოიხსენიებოდა. ანუ ეს ნიუანსი არის პრინციპში არაფერს აცვლის და აი ადამიანი მესიის მახვილი. და თქვენ წიგსაც ასე ქვია, რომელსაც მე ბოლოს გავეცანი, მესიის მახვილი ლევან, და როგორ შეიძლება აი დავით აღმაშენებელი და მესიის მახვილი როგორ შეიძლება გავაერთიანოთ ერთმანეთთან და აი რა სიტყვით თქვენ ამასთან დაკავშირებით? მოგესალმებით, მადლობას მოგახსენებთ ბატონ სულხან. მოწვევისთვის აი ამ ძვირფას სტუდიაში
მართლა ძვირფასი და საინტერესო დღე არის ხვალ ჩვენი ერისათვის ქართველთა სათაყვანებელი მეფე დავით აღმაშენებელი. ეხლა დავით აღმაშენებელი მრავალმხრივ ისეთი მრავალფეროვანი და გამორჩეული მოღვაწეა და წმინდა მეფეა ჩვენ არც ერთი საათი გვეყოფა და რა თქმა უნდა მაგრამ უნდა ვეცადოთ რომ ერთ საათში არ გვეყოფა რა თქმა უნდა მაგრამ მნიშვნელოვანი გახლავთ ის ფაქტი რომ დავით აღმაშენებელი მესიის მახვილი ეს ეწერა მონეტაზე და ეს მონეტა მიმოქცევაში იყო ისლამურ სახელმწიფოებში ფაქტიურად და იქ ერთ-ერთ სიგელში რომელიც სპარსულ ენაზე არის ბატონმა მაგალითოდ გამოაქვეყნა თავის დროზე ქართულ სპარსულ ეტიუდებში თავის ნაშრომში იქ ესე იგი დავით აღმაშენებელს მიმართავენ ისეთი ეპითეტებით მე მგონი თავად სულთნებს და შაჰებს ესეთი მიმართვის ფორმა ნამდვილად არ ექნებოდა და ეს არის დავით აღმაშენებლის ძალიან დიდი მართლაც წონის და პატივის გება თვით ისლამური სახელმწიფოს მართველების მხრიდან. ეხა აღნიშნეთ სულხან რომ ეხა წარმოუდგენელი იყო პრინციპში ის რომ ტერიტორიული შეფარდება გავაკეთოთ ჩვენ სელჯუკთა უზარმაზარი იმპერიისა რომელმაც გაანადგურა ბიზანტიის იმპერია როგორ შეძლო დავით აღმაშენებელმა ლიხის ქედის აქეთ იყო მისი საზღვარი ფაქტიურად დასავლეთ საქართველო და როგორ შეძლო მან გააერთიანა ჯერ ქვეყანა და შემდგომ გადავიდა შეტევაზე ფაქტიურად და საოცარი გმირობები ჩაიდინა. ეხა ის 60 ბრძოლა და უშუალოდ წარმოუდგენელი წარმატებები და ეხა გასაგებია დიდგორის ბრძოლა საერთოდ უკიდეგანოდ მოუპოვა სახელი და ძალიან ისეთი ავტორიტეტი კიდე უფრო გაიზარდა დავით აღმაშენებელს. დიახ და ლევან ბოდიში გაწყვეტიებთ თანამედროვე მსოფლიოშიც თუ ვინმე იცნობს საქართველოს არასპეციალისტი შეიძლება ვთქვათ უშუალოდ საქართველოს ისტორია რომ არ იცის კარგად აი დავით აღმაშენებელი თამარ მეფე და ერეკლე მეორე და ლაშა გიორგი არის ის ოთხი პიროვნება რომლითაც იცნობენ საქართველოს ძველი ისტორიკოსები და პლუს ამას დიდგორი ბრძოლა როგორც თქვენ აღნიშნეთ ეს არის ერთ-ერთი გამორჩეული ბრძოლა მსოფლიოს ისტორიაში რა თქმა უნდა მართალი ბრძანდებით ეხა ჩვენ რომ დაუკვირდეთ მეფის მოღვაწეობას ახლა ერთი რამ უნდა ვთქვათ ცალსახად ეხა მე როდესაც დავიწყე ხა რა თქმა უნდა ძალიან დიდი მეფია დავით აღმაშენებელი და მასე რაღაც მოხაზო განსხვავებული აზრი თქვა მართლაც კადნიერება უნდა ჰქონდეს და მე ნუ ესე რომ ვთქვათ შევეცადე ყოველ შემთხვევაში და ჩემი მხრიდან ჩამოვაყალიბე და მართლაც საინტერესო ისინი ჩამოყალიბდა არგუმენტირებული კვლევები, მაგრამ ერთი რამ უნდა ვთქვა ცალსახად, რომ თვითონ თავად დავით აღმაშენებელი ბრძანებს, რომ თვით მეფე მეფეთაი, იქმოდა უჭირველთა საჭირველთა უჭირველად. ანუ ღმერთიო მეხმარებოდა. ეხა ალბათ თავარი ამოსავალი ჩემი აზრით, სწორედ ეს უნდა იყოს, იმიტომ რომ ფიზიკურად წარმოუდგენელია, რომ პატარა საქართველო, ნუ ქლიანა მთელი კავკასია გააერთიანა ჯერ დაიკავა დავითმა და შემდგომ გადავიდა შეტევაზე და იქ დავითის მემატიანებს ბრძანებს რომ სპარსული არმიები, სპარსეთის ჯარები ფაქტიურად ხო გაანადგურა იგივე იმ დიდგორის ომში. ეხა ისიც გენიალური მოქმედება იყო და როგორ განახორციელა ხა იმ ინფრასტრუქტურის თუ იმდროინდელი გადაადგილებების საშუალებებს თუ გავითვალისწინებთ ჩვენ 200,000 კაცი როგორ გადმოიყვანა ჩრდილოკავკასიიდან ყივჩაღები მყავს ხედველობაში და დაასახლა თან დარიალის უღელტეხილზე დარიალის უღელტეხილი 1000 მე-19 საუკუნის დასაწყისამდე ხო 1804 წლის თიულეთის აჯანყება ამ სამხედრო გზასთან არის დაკავშირებული იყო პრაქტიკულად საცალფეხო გზა პრაქტიკულად საცალფეხო გზა და თუკი კავკასიაში მტერი მოდიოდა ძირითადად მოდიოდა დერბენტის უღელტეხილით ის უფრო გაშლილი გზა იყო იქედან იქამდე რომ ჩვენ მხოლოდ
ორი დიდი ლაშქრობა და ორი დიდი გადასვლა ვიცით საქართველოს ისტორიაში დარიალის უღელტეხილთ, აი რასაც თქვენ ამბობდით ამ ძალიან რთულ და მნიშვნელოვან გზაზე, ერთი როდესაც ვახტანგ გორგასალი გადავიდა ჩრდილოეთ კავკასიაში და როდესაც დავით აღმაშენებელმა შეძლო გადმოეყვანა 200,000 ადამიანი. 200,000 ადამიანის გადმოყვანა 100 ადვილი არ არის, ისინი მარტო ცხენებით არ მოდიოდნენ, ისინი მოდიოდნენ თავისი აღჭურვილობით, საოჯახო ნივთებით, მარხილებით და ასე შემდეგ. ბატონ ლევან, სანამ გავაგრძელებდეთ ჩვენ საუბარს და თქვენი თქმის არ იყოს დავითის თემა ამოუწურავი არის, მოდი გავიაროთ თავიდან ტელემაყურებლისთვის კიდევ ერთხელ საინტერესო იქნება. დავითის ოჯახი, ვინ იყო დავითი, ვინ იყო ვიცით, მაგრამ მამამისი, დედამისი და ასე შემდეგ. დავით აღმაშენებელი იყო გიორგი მეორის ვაჟი. ალბათ გიორგი მეორე არის ერთ-ერთი ყველაზე უიღბლო ხელმწიფე საქართველოს ისტორიაში ჩემი აზრით. თქვენ როგორ ფიქრობთ? Ну, შეიძლება გარკვეულწილად გავიზიარო გეთანხმებით, მაგრამ ну, ერთი დამკვიდრებულია ეს ტენდენცია, განსაკუთრებით აი პედაგოგებს და ну, ზოგიერთი ისტორიკოსი იზიარებს. შემდეგ მე ვფიქრობ უსაფუძვლად ბატონმა როინ მეტრეველმაც გამოიკვლია ამის უსაფუძვლობა, რომ საქართველოს სამეფო ტახტზე თითქოს მოხდა გადატრიალება და ამოაგდო დავითმა მამა. ეს არ დასტურდება, ეხა ჯერ ერთი თვითონ მემატიანებს ზანებს, რომ თავად დაადგაო გვირგვინი, ეხა თუ ჩამოგდება მოხდა გვირგვინს როგორ დაადგამდა, ესე რომ ნება ყოფლობის მოხდა. ეს ამ თვალსაზრისით გიორგი მეორე დიდი კაცი. დიდი კაცია და აი უღალობა ხო, რატო ამბობ ლევან, იმიტომ რომ გიორგი როდესაც ტახტზე ავიდა 1072 წელს, მაშინ ავიდა სულთნის ტახტზე ისპაჰანში მალიქ-შაჰი. ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეული ხელმწიფე ალბათ მსოფლიოს ისტორიაში. ახალგაზრდა კაცი, დაახლოებით 19 წლისა, 39 წლის იყო ის, როცა გარდაიცვალა და თვით დავითის ისტორიკოსი ამბობს მალიქ-შაჰზე, რომ ამაზე დიდი ხელმწიფეა დავით პერიოდამდე, ნუ დავითი, რა თქმა უნდა, მისთვის ყველაზე დიდი ხელმწიფეა თვით ალექსანდრე მაკედონელზე. ამაზე დიდი ხელმწიფე არ არსებობდაო, როგორც მალიქ-შაჰი. და გაძ გიორგი, რომელიც იყო შესანიშნავი სარდალი, კარგი ადამიანი, პიროვნულად გამორჩეული, მე ფარცხის ბრძოლა რა დღირს მარტო და ზემოქვეყნების დაბრუნება მან დაიწყო და უეცრად აღმოჩნდა ისეთი მტრის წინააღმდეგ, რომელსაც ალბათ ვერანვერ დაამარცხებდა მაშინდელ მსოფლიოში. გამორიცხული იყო მაშინდელ მსოფლიოში ასეთი მტრის დამარცხება და აი ამას თუ მეს ის უიღბლობას და აი მოდი გავაგრძელოთ ლევან, ასაც თქვენ ძალიან კარგი თემა წამოწიეთ, რაც ეხება გიორგის გადაყენებას. ესე იგი, აი ჩვენ რომ სკოლას ვამთავრებდით, მაშინ შემოვიდა მერვე კლასში ძალიან კარგი სახელმძღვანელო ნოდა რასათიანის საქართველოს ისტორია მერვე მეცხრე კლასში, შემდეგ გაიყო მერვე და მეცხრე კლასად და ნუ სამწუხაროდ ცოტა დავიწყებული იქნა ეს ისტორიის, მაგრამ იქ არ მომწონდა არასოდეს ერთი ფრაზა, აი რაც თქვენ თქვით, რომ 1099 წელს საქართველოს სამეფო ტახტზე მოხდა სახელმწიფო გადატრიალება. ჩემი და მე ვიცი, რომ თქვენი აზრით არც არანაირი სახელმწიფო გადატრიალება ისეთი არ ყოფილა, უბრალოდ გიორგი მიხვდა, რომ მისი შვილი კარგად იმეფებდა. ამ შემთხვევაში ჩვენ გვაქვს ადგილი დავითის თანამოსაყდრეობასთან. ეს ჩვეულებრივი, ხო, ჩვეულებრივი ამბავია, ეს ძალიან მარტივად ხდება ეს, როდესაც მეფე თავის სიცოცხლეში ფეოდალურ ეპოქაში ხდებოდა, თავის შვილს აკურთხებს მეფე და ამის შემდეგ, აი გუშინო ამბობდი კიდევ ლაშასთან ეთერში ვიყავი მიწვეული, რომ 1112 წელს გიორგი მეორე ცოცხალია და თავისი შვილიშვილის ქორწილში მაყრიონს ხელმძღვანელობს და ეგებება და ასე შემდეგ და მეფეთა მეფის ტიტული აქვს მას. ლუისურნისის კრების სინოდიკონშიც მეფეთა ჯერ გიორგი იხსენიება, მერე დავითი მეფეთა. სანამ ცოცხალი იყო გიორგი, ხო, ის იყო უფრო მაღალი რანგის, თუმცა ფაქტია, რომ ეს იყო დიდი ბუნების ადამიანი, ჩემი აზრით ეს იყო დიდი შეგნების ადამიანი და თუნდაც დიდი პოლიტიკოსი იმათ, რომ გაჭრიტა, რომ ამ დროს საჭირო იყო ის გვერდზე გამდგარიყო, რაც იშვიათად ხდება, ხო? ხო და დაეთმო ახალგაზრდათოს. პრაქტიკულად ის არ გადამდგა, მაგრამ ტახტი დატოვა მან, უფრო ცერემონიალური, ასე ვთქვათ, ისინი ჰქონდა ფუნქციები. თვითონ დავითის დედასთან დაკავშირებით ჩვენ ბუნდოვანი ცნობები გვაქვს, ფიქრობენ ის იყო ბიზანტიელი პრინცესა. პრინციპში ახლა საქართველოს მეფეები ქორწინდებოდნენ ან სომეხ დედოფლებზე, ან ბიზანტიელებზე, ან ჩრდილოკავკასიელებზე. უფრო
სომხებზე და ჩრდილო კავკასიელებზე, მაგრამ ნუ ამ შემთხვევაში ჩვენ არ ვიცით ჩვენ ნაურიც არის რომ ასეთ დიდი ადამიანის დედა ზე არ გვაქვს წარმოდგენა და ნუ მართლაც ეს სხვათაშორის ჩვენ ქართველი ისტორიკოსების ბრალი არის რომლებიც მაინდამაინც არ ცდილობდნენ დეტალურად წარმოეჩინათ ჩვენი ქვეყნის ისტორია და იქამდე დავით აღმაშენებლის მსგავსი პიროვნება ნებისმიერ თუნდაც მეზობელ სახელმწიფოში რო ყოფილიყო როგორ იქნებოდა შესწავლილი მისი ისტორია როგორ იქნებოდა დაწერილი თავის დროზე მისი ისტორია და როგორ იქნებოდა ის წარმოჩენილი დავით აღმაშენებლის მოღვაწეობაში ლევან და თქვენ წიგნში ძალიან კარგად არის ყველაზე ალბათ ჩემი აზრით და მე ახლა დამეთანხმება თუ არ დამეთანხმება ისტორიკოსები თუ ტელემაყურებლები ამას პრინციპშიც არ აქვს დიდი მნიშვნელობა იმიტომ რომ მე არ ვამბობ ისეთ რადიკალურად მაგრამ აი რუის უბრისის კრებამ საშინაო რეფორმებთან ერთად რომელზეც ჩვენ ალბათ ვისაუბრებ ძალზედ განაპირობა მისი წარმატება რომ არა რუის უბრისის კრება შეიძლება ასეთი ტიპის სახელმწიფო და აი ძალიან მინდა თქვენ როგორც ეკლესიის სპეციალისტი ისტორიის სპეციალისტმა ისაუბროთ რა ხდებოდა საქართველოს ეკლესიაში რატომ დაჭირდა დავით აღმაშენებელს რადიკალური ზომების მიღება რადიკალური იქამდე რომ სიკვდილით დაჯამდა მიდიოდა სასულიერო პირების საქმე რა ხდებოდა ეკლესიაში პრობლემები არისო ახალი ის დავით აღმაშენებლის პერიოდში არ გაჩენილა გახსოვთ ბაგრატ მე-4-ის პერიოდში მიყიდეოდა საეკლესიო თანამდებობები მანამდეც არსებობდა პრობლემები ჯერ კიდევ გიორგი მთაწმინდელი ბრძანებდა რომ საეკლესიო პირებს როდესაც ის საქართველოში ჩამოვიდა ათონის მთიდან მოუწოდა რომ აი ვერცხლის მოყარეობის გაგან თავი შეეკავებინათ იმიტომ რომ ეს ძალიან დიდი ცოდვა ასევე მან ყურადღება გაამახვილა განათლებაზე რომ განათლებული სასულიერო პირებისთვის დაესხათ ხელი და ასე შემდეგ ეხლა მე უბრალოდ ვარაუდის სახით მაქვს წიგში რომ დავით, ესე გიორგი მთაწმინდელის იდეები შესაძლოა ვიღაცამ მიაწოდა დავითს. ეხლა არ ვიცით ეს გიორგი ჭყონდიდელი იყო დავშვათ არსენი ყალთველი. ნუ ვიღაც კონკრეტულად არსებობდა. რა თქმა უნდა, ლევანი იქნებოდა იქ მარტო გიორგი ჭყონდიდელი ვიცით ჩვენ, მაგრამ სხვა ბევრი პიროვნებაც იქნებოდა იქ, რომელიც დავითის გვერდი. უბრალოდ ჩვენ გიორგის სახელი იმიტომ ვიცით და მისი შედარებით მისი ბიოგრაფიული მონაცემები, იმიტომ რომ მეორე კაცი იყო სახელმწიფოში და ამის გამო. და ესე იგი დავითი ატარებს საეკლესიო იწევს საეკლესიო კრებას წარმოუდგენლად დიდ კრებას და თავად არ ერევა ამ კრებაში რამდენადაც ნუ ესე რომ ვთქვა დაესწრო ნუ შესაძლოა გახსნას მაგრამ უშუალოდ საეკლესიო კანონებით ჯულის კანონით მოხდა განკარგვა და მრავალი დღე გაგრძელდა და ეს უღირსი ადამიანები რომლებიც ყოფილან ნუ წარმომავლობით და უღირსი ადამიანები პირველ რიგში იყვნენ დაწინაურებული თურმე ესენი გაუშვა ეკლესიიდან და დაადო მათ გარკვეული სასჯელი და ამის შემდეგ იღებს ისეთ მუხლებს იქ საკმაოდ ბევრი პრობლემა არსებობდა თურმე ეკლესიაში რომელიც პირდაპირ კავშირში იყო ერში ერის ცხოვრებასთან ფაქტიურად და ეკლესიის გაწმენდამ განაპირობა ერის გაძლიერება. გაჯანსაღება და შემდგომ უკვე დავით აღმაშენებელი თუ ნახავთ ჩვენ მალევე იწყებს სამხედრო ოპერაციებს. აი რუის უბრისის კრების მერე ხდება სწორედ კახეთერეთის პრობლემების მოწესრიგება, პირველი გენერალური ბრძოლა და ასე შემდეგ და აი თქვენ თქვით ძალიან საინტერესო მომენტი რომ ლევან დავით აღმაშენებელი როგორც რიგითი პირი ისე ესწრებოდა ეს საბუთით იყო რა თქმა უნდა რიგითი პირი თორემ ნუ გარანტი იყო ამ კრების წარმოიდგინეთ ახლა დავით აღმაშენებელი იქნებოდა სადმე და ის რიგითი პირი ვერსად ვერ იქნებოდა მაგრამ აი ამაში ჩანს მისი დიდი პიროვნება, პოლიტიკური შეშფერტელობა, ის რომ არაძლევს ის თავის თანამედროვეებს იმის თქმის საშუალებას, რომ მეფე ზედმეტად ერევა იქამდე რომ მეორე პირად არის მამის მერე მოხსენიებული რუის უბნისის კრებაში მე მივაქცე დიახ, სწორი ბრძანდებით და მე მივაქცე ყურადღება იმ ფაქტს, რომ შემდგომ ახლა ჩემზე ადრე ეს არაერთი მეცნიერი შეხო ამ საკითხს, მაგრამ რა მაქვს ხელმძღვანელობაში რუის უბნისის საეკლესიო კრების კანონები, ნუ ძეგლის წერის კანონები დაურთეს დიდი შულის კანონს და დიდი შულის კანონის სხვადასხვა ხელნაწერი გვაქვს ჩვენ
და ერთ-ერთი ძველი უძველესი მათ შორის მე-13 საუკუნის პირი ინახება ქუთაისში ჩვენთან მუზეუმში ხელნაწერთა ფონდში და ეს შჯულის კანონი გელათში გამოიყენებოდა 1820 წლამდე დოსითეოს წერეთელს ქუთათელს ეკუთვნოდა და ნუ მერე ბოლო კათალიკოს გელათიდან მოხდა მუზეუმში. საინტერესო, აი რამდენად დიდი უნდა იყო ადამიანი და რამდენად ბევრი რამ უნდა გააკეთო, რომ მისი გარდაცვალებიდან შემდეგ რამდენიმე მისი მთავარი დოკუმენტი იყო ეკლესიო კანონი, რომელთაც ეკლესიაში ხელმძღვანელობდნენ ფაქტიურად და მდელთავარი, ნუ დოსითეოსი ხო საკათალიკოსოს გამგებელი იყო და ეს ძალიან მნიშვნელოვანია ფაქტიურად და რუსუბნისის კრების კანონები ერთ-ერთი ესეთი ცნობა ვნახე სვეტიცხოვლის სეზონში გაუკრავთ სვეტებზე თურმე, რომ ყველასთვის სავალდებულო იყო არამარტო წაკითხვა, არამედ შესრულება და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დავით აღმაშენებელმა ფაქტიურად ეკლესია გაასუფთავა და გიორგი ჭყონდიდელი აღაზევა. რაღაც წარმოუდგენლად, ნუ თვითონ ბიზანტიაშიც არ არსებობდა ასეთი თანამდებობა, ნუ ფაქტიურად პრემიერ-მინისტრი ხდება საეკლესიო მოღვაწე ჭყონდიდელი. და ამავე დროს თვითონ მწიგნობარ თუხუცესის რანგიც აწია მან ამავე დროს. ხო, ნუ ძალიან დიდი უფლებები, იმიტომ თელი, ნუ ესე რომ კარტოფილად რისკიც არის, ხო, ლევან, ეს მაგისტრები, ესე რომ ვთქვა, ეკუთვნებარებოდა გიორგი ჭყონდიდელი. ასე და მიაბა ყველაფერი გიორგი ჭყონდიდელის თანამდებობას და სააჯო კარის უზენაეს სასამართლოს, ესე რომ ვთქვა, ის და კარტოფილად რისკი არის, იმიტომ რომ მეფის შემდეგ ადამიანს ყველაფერი შეუძლია ფეოდალურ სამყაროში და აი ამავე დროს ცოტა სენტიმენტია ლევან, მაგრამ რამდენად უნდა ენდობოდეს დავით აღმაშენებელი ვთქვა თავის აღმზრდელსა და უფროს მეგობარს, რომ აი ამოდენა საქმეს ანდობს მას და ამდენად დარწმუნებული უნდა ყოფილიყო მასში. გიორგი ჭყონდიდელს მე შევეცადე იქ ცალკე თავად გავიტანე, თუმცა ეს საკვლევია სამომავლოდ კიდე. გიორგი ჭყონდიდელი ძალიან საინტერესო პიროვნებაა, ბუნებრივია, ძალიან უყვარდა ის მეფეს და ნუ ეხა არის ასეთი ვარაუდი გამოთქმული, რომ ნუ შესაძლოა ეს ნათესავიც ყოფილიყო. ხორციელი ნათესავი. ძალიან ბევრმა გამოთქვა ეს ვარაუდი, სხვათაშორის გარდაცვლილი მეცნიერი მუზეუმის დირექტორი იყო ის გივი ელიავა, რა გამოაქვეყნა ჩემი სტუდენტობის დროს და სადაც პირდაპირ ხას უსვამდა, რომ გიორგი ჭყონდიდელი იყო დავითის ახლო ნათესავი. წინააღმდეგ შემთხვევაში ამოდენა ნდობა მას აეკნებოდა. რაღაც კავშირი, იმიტომ ფაქტიურად ეხა იქ ჩვენ წეხან დავითის მემატიანეზე ვისაუბრეთ, ეხა როგორც მიიჩნევენ ეს არსენი ყავთველი უნდა იყოს და სტილი და ეს შედარებულია ყველაფერი. ბატონმა როინ მეტრეველმა უშუალოდ დაწერა თავის დროზე, მაგრამ მაინც ის უცნობი ავტორი მაინც რჩება ეს უცნობ ავტორად და ისიც საინტერესოა ლევან, რომ ის ხომ საეკლესიო პირი არის და მაღალი რანგის საეკლესიო პირი და როგორ ახასიათებს თვითონ ეკლესიას, ხო, ავაზაკთა ქვაბი, ეშმაკის ჭური და ძალიან რადიკალური ავაზაკთა სავანე, ანუ ფაქტიურად ყაჩაღთა უდეთ იყო გადაქცეული ეკლესია და ხასეთ სახელმწიფოს მომავალი არ აქვს და დავითმა ყველაზე კარგად დაინახა, ის შიგა პრობლემებიც დაინახა და მოასუფთავა, ესე რომ ვთქვათ, გაწმინდა ეს პრობლემა, ისინი ლაქები, ესე რომ ვთქვათ, მერე გადადის დავითი უკვე სამხედრო მიმართულებით დაზვერვის სასამართლოს და აღმშენებლობით იწყებს უკვე ქვეყნის გამართვას და ეხა იქ ერთი რამე მინდოდა, ეხა დავითის მემატიანე გიორგი ჭყონდიდელის გარდაცვალებას ეხება და დავითის გლოვას ეხება და გიორგი როგარ დაიცვალა მეფის ნამდვილი მამა, ესე ვთქვა, იქ საერთოდ არაფერს არ მოიხსენია. ეს უცნაურობა არ, აი უცნაურობა არის, იმიტომ რომ აი გიორგის უიღბლობაზე რომ საუბრობდით, ჩვენ დავით აღმაშენებლის ისტორიკოსი ახლა რა არის, იცით, აი როდესაც წერ ადამიანი კონკრეტულ პიროვნებაზე, ხო, და ეს შენს დაგმართნია, მეც დამმართნია, ხო, და ყოველას განსაკუთრებით დიდ მწერლებს და ასე შემდეგ, შეგიყვარდება ის ადამიანი, რაღაც შენად მიიჩნე, ხო, და გამომდინარე აქედან დავითის ისტორიკოს, კარგი უწოდოთ მას არსენი, დავით ახმოდ ბატონ ლევანს, ის ბატონ როინს,
ეგრეთ წოდებული უცნობი ისტორიკოსი, განუზომლად აღტაცებული და შეყვარებულია თავის გმირ მეფეზე, ხო? საოცრად და ამ ფონზე ის ამდა არ შეიძლება მართლაც ეყოფილიყო ლევან ქართული ჯარი ჯაბანი და თურქთა შეგანწყობას მიუჩვეველი, ხო, ასე უცებ როგორ დაჯაბანდა ეს ქართული ჯარი ფარცხის ბრძოლიდან, თქვა, 3 წელიწადში, 4 წელიწადში. ხო და ასეც უცებ არ ხდება ეს ყველაფერი, ხო? ესე იგი მეფე სუსტი და გიორგის ამდაბლებს და მალიქშახს წამოწევს, იმიტომ რომ აი ამ ფონზე მოდის დავით აღმაშენებელი და იქამდე აი თქვენ რო თქვით ალექსანდრე მაკედონელს ამდარებს. ახლა ალექსანდრე მაკედონელი ძველი წელთაღრიცხვის მეოთხე საუკუნის შემდეგ გახდა საზომი დღევანდელ დღემდე, ან ალექსანდრეს ნაირი, ან ალექსანდრესთან მიახლოებული, იქამდე რო არ არსებობდა არც ერთი დიდი თუ მცირე სახელმწიფო, ალექსანდრეს არ შედარებოდა ტელემაყურებლისთვის რომ იყოს უფრო ვთქვათ გასაგები. იგივე აი ხოსრო ანუშირვანი, ხო, ისკანდერს უწოდებდა, ისკანდერს უძახოდნენ ალექსანდრეს აღმოსავლეთში. ხორეზმშაჰი მუჰამედი ჯალალედინის მამა, ალექსანდრე მაკედონელის მემკვიდრე თვლიდა თავის თავს და ისკანდერი ეს მიდიოდა და თვით ყუბილაი ყაენი, როდესაც მის შვილს შეატყვეს ჩინკის დაავადება, ეპილეფსია, როდესაც მას მარკო პოლომ უთხრა, რომ ნუეშინიაო, ასეთი ჭირდა ალექსანდრე მაკედონელს, რომ დამშვიდდა ყუბილაი, სოფლიოს მძანებელი იყო, რომ თუ კი ისკანდერს ჭირდა ეს, შეიძლება სხვასაც ჭირდეს ეს დაავადება და რაღაც საპატიო შეიძლება გამختارიყო და აი ამ ფონზე არის სწორედ რაც თქვენ თქვით ლევან, რომ დავით აღმაშენებელს ამბობს და რას ამბობს დავითის ისტორიკოსი, რომ სასტარტო პირობებს განიხილავს ის დავითისა და ალექსანდრე არგუმენტირებულად, კი, ახლა უსაფუძლო არ არის, ხო, და ამბობს, რომ როდესაც აი ისეთი ჯარი რომ ყოლოდა დავითს როგორც ალექსანდრეს, ისეთი ქვეყანა რო დახვედროდა, ხო, მაშინ გენახეს საქმენი საგმირონი ჩვენი ხელმწიფისაო და შეიძლება დავით ამბობს რა საქები გააკეთეს მათო, პირიქით იმაც იქეთს რა თქმა უნდა აკრიტიკებს, არის იყო მიუხედავად იმისა, რომ დავით აღმაშენებლის სახელმწიფო ეს არისო დიდი სახელმწიფო კავკასიური მასშტაბებით და ინდოინდელი მსოფლიო მასშტაბებით არისო ეს პატარა სახელმწიფო, მაგრამ თქვათ არისო ვერც მიედრებოდა ალექსანდრეს სახელმწიფოს, აქემენიანთა და ასე შემდეგ, თუნდაც კარლოს დიდის სახელმწიფოს, არაა საუბარი ბიზანტიის იმპერიაზე, მაგრამ დავით აღმაშენებელმა რა გააკეთა? საქართველო უახლოესი რამოდენიმე ათეული და თითქმის 150 წლის განმავლობაში გახადა ერთ-ერთი ყველაზე ანგარიშ გასაწევი ძალა მსოფლიო. რა გვენატრება ჩვენ ბოლო დღევანდელ დღემდე, რომ საქართველოს იყოს ანგარიშ გასაწევი ძალა მსოფლიოში და აი ძალიან საინტერესოა თვითონ აი თქვენ რომ ამბობდით დავითის რეფორმებზე. რეფორმები რატომ არის, ბატონ ლევან და ძირფასო ტელემაყურებელო, რომ რეფორმა ყოველთვის არის არაპოპულარული. დავით აღმაშენებელს აკრიტიკებდნენ მისი თანამედროვეები, დავით აღმაშენებელს აკრიტიკებდნენ თამარის ოქროსხანაში და დავით აღმაშენებელი თითქმის 200 წლის შემდეგ გახდა წმინდანი, ხო? და რა იყო ამის მიზეზი? ახლა ამის მიზეზი ის იყო, რომ ურჩი ფეოდალი, რომელიც მეფეს არ ემორჩილებოდა, ძელზე იყო გასმული, ხო? ეს ძალიან რთული, ასე ვთქვათ, საჯელი არის. ურჩი საეკლესიო მოღვაწე ეკლესიიდან განდევნილი იქნა და პლუს ამას დავითმა შექმნა სტოვართა აპარატი, ეგრეთ წოდებული უშიშროების ორგანოები, რომლის საშუალებითაც მეფემ ძალიან კარგად იცოდა რა ხდებოდა ქვეყნის შიგნით, რა ხდებოდა ქვეყნის გარეთ და თვით დავითის ისტორიკოსიც ერიდება ამაზე საუბარს, იმიტომ რომ მეფემ ცოლი ქმარს რას გადაულაპარაკებდა, ის ყველაფერი ინფორმაცია იცოდა და გამომდინარე აქედან, აი გელაცე საუბრობდით ჩვენ, გელაცე. აი სანამ ვისაუბრებდეთ, რატო მაინდა-მაინც გელათი აირჩია დავითმა და პრინციპში ეს მინდა გკითხოთ, რატო მაინდა-მაინც გელათი და რა პრეისტორია ქონდა გელათს 1006 წლამდე? თქვენ გაქვთ ამაზე გამოკვლევები და ძალიან გვაინტერესებს. გელათი ეხა მე და არა ვთქვათ გეგუთის სიტყვაზე, გეგუჩი იყო, გეგუჩი ცხოვრობდა ხო დავითი, არა ვთქვათ ქუთაისის სხვა შემოგარენი ან სხვა ადგილი ან თუნდაც ჭყონდიდი და ასე შემდეგ, რატომ მაინდა-მაინც გელათი? 2007 წელს როცა მე გამოვაქვეყნე გელათზე მონოგრაფია, იქ მაშინ დაიწყო არქეოლოგიური კვლევები, მაგრამ
აი ამ წიგზე მუშაობისას გარკვეული ესეთ ხედვები ჩამომიყალიბდა, რომ იქ იყო დიდი ციხე ქალაქი ძველად, გელათი მოწამეთა ეს ერთი ფრთა არის ფაქტიურად. წალწითელზეა, ხო? წალწითელას ხეობა და ამას დავით და კონსტანტინეს ანონიმი ავტორი გვაუწყებს და მურვან ყრუს მოსვლის დროს დაიგრა დიდი ქალაქი წალწითელა და დიდი ქალაქი წალწითელას ხეობის ეს ციხე ქალაქიც გაუნადგურები. ახლა ჩვენ იქ კიდე არქეოლოგია უნდა თქვას თავისი სიტყვა, მაგრამ ეს პრინციპში მართალი გამოდგა. დღეს ახლა ჩატარდა გელათის მონასტრის ეზოში და იქ აღმოჩნდა უამრავი ისეთი ნაშთი, რომელიც დავით აღმაშენებლის მოღვაწეობამდელ პერიოდს, ნუ ნაწილი, თუმცა ყველა არ არის სრულად შესწავლილი. დაგიბრუნდი ძვირფასო ტელემაყურებლებო პირდაპირ ეთერში ბატონ ლევან ტყეშელაშვილთან ერთად და განვაგრძობთ ჩვენ საუბარს. რატომ გელათი, ბატონ ლევან? დიახ, საუბრობდით ჩვენ დავიწყე საუბარი იმაზე, რომ დავითის მემატიანე გვეუბნება, რომ თავად ღვთის მინიშნებით ააგო დავით აღმაშენებელმა, ანუ მხოლოდ თავისი ინიციატივა არ ყოფილა. და ეხა გელათი რო ნამდვილად თვითონ ადგილმდებარეობს, ძალიან გამორჩეული ადგილი და კომპლექსი არის და ეს არ არის შემთხვევითი ეკლესია. ეხა მასშტაბები, მერე დავით აღმაშენებელმა იმდენად დიდი მასშტაბები მიცა გელათს, რომ შეიძლება ითქვას წარმოუდგენელი რამეა, იმიტომ რომ მეორე იერუსალიმი და სხვა ათინა, ანუ როგორც სულიერების, ასევე განათლების ცენტრი და ეხა მეორე იერუსალიმად ჩვენთან სვეტი ცხოველი იწოდებოდა და სვეტი ცხოველი იყო ამავდროულად სამეფო საძვალეც. და საკათალიკოსო და საკათალიკოსო და მირონიც იქ იხარშებოდა და ასე შემდეგ. და დავითმა ფაქტიურად აკადემიაც დააფუძნა ამ ახლად დაარსებულ მონასტერში, საძვალეც აქ გადმოიტანა, სიწმინდეებიც აქ გადმოიტანა და ეხა წარმოუდგენლად დიდი, ნუ ეხა ერთი და ვთქვათ, აი უცებ წარმომეშვა ეს კითხვა თქვენთან ლევან, რომ აი რადგანაც სვეტი ცხოველი აღნიშნეთ და გაგვახსენეთ, ხო შეიძლება ეს ყველაფერი სვეტი ცხოველში გაეკეთებია, იმიტომ რომ დავითი ესწრაფვოდა ადრე თუ გვიან თბილისში ჩასვლას და ციცოცხლის ბოლო წლებში ჩავიდა ის თბილისში როგორც გამაერთიანებელი ხელმწიფე, მაგრამ მაინც გელათი. მე ვფიქრობ, რომ თვითონ კრებაც დავითმა რუისსა და ურბნისში ჩაატარა და დასავლეთ საქართველო ჩემი აზრით და ნუ ეს დადასტურებული არის და გელათი დაცული ადგილია და ნუ უსაფრთხოების მიზნით გააკეთა ეს და სამეფო საძვალეც რა თქმა უნდა დაცული უნდა ყოფილიყო, რომ მტერი რომ შემოვიდოდა, ეხა ეს მომთაბარე ტომები რომ მოდიოდნენ არ სრულდებოდა ფაქტიურად. გელათი და დასავლეთ საქართველო გაცილებით უფრო თან თვითონ გელათს აღმდებარეობას თუ შევხედავთ მოფარებული არის. რა თქმა უნდა, იგივე ჩრდილოკავკასიონი ლიხის ქედია. ახლა რომ ჩავდივართ ჩვენ თბილისში 2 საათ ნახევარში 3 საათში რამოდენიმე დღე ჭირდებოდა თბილისიდან ქუთაისში ჩასვლას, მით უმეტეს ჯარით გადაადგილებას და სხვათა შორის ლევან ერთი საინტერესო მოსაზრება წავიკითხე ჩვენი მეგობრის, ჩემი უახლოესი ადამიანის, თქვენ მას კარგად იცნობთ, ბატონი ბუბაკუდავასი, ამასთან დაკავშირებით ქართველ მეფეთა საძვალეებთან დაკავშირებით, ანუ ცირე ბროშურა გამოაქვეყნა, სადაც ერთი საინტერესო მოსაზრება აქვს გამოთქმული, ეს ყველა ქართველი ხელმწიფე, ბაგრატიონი ხელმწიფე, ბაგრატ მესამედან დაწყებული, რომლებიც არ იყვნენ წარმოშვებით დასავლეთ საქართველოს მკვიდრი, ყოველთვის ცდილობდნენო, აი ბაგრატით აქ დაწყებული, როცა ბედიაზე საუბრობს მის დასაფლავებას, როდესაც ბაგრატ მეოთხეს საფლავზე საუბრობს და ჩვენ ვიცით გიორგი პირველი აქ არის ქუთაისში დასაფლავებული, ხო? თვით დავით აღმაშენებელი, ისინი კიდე ყოველთვის ცდილობდნენ ხაზი გაესვათ იმისათვის, რომ ისინი დასავლეთ საქართველოს ორგანული ნაწილები არიან და თქვათ ეს სამხრეთ საქართველოდან წამოსული დინასტია კიდევ ერთხელ აცხადებს, რომ მიუხედავად იმისა, რომ ისინი დედის ხაზით მოვიდნენ საქართველოს და დასავლეთ საქართველოს მეფეებად, ამას ხაზს უსმენდნენ, მაგრამ მე მგონია, რომ ამას ესეც იყო, აი პირველ რიგში თქვენ რაც თქვით, ეს იყო კიდევ კარგი მიზეზი ბატონი ბუბაკუდავას გამოთქული მოსაზრება და რა თქმა უნდა დავითმა სწორად განსაზღვრა ის, რომ
გავიდა 900 წელი მისი გარდაცვალებიდან და გელათი კვლავ რჩება ერთიანი საქართველოს განათლებისა და კულტურის სიმბოლოდ. დავითის გენი აქაც. დავითის გენი რასაც ახლა დიდგორიც გენი აიყო, გელათიც გენია და ახლა გელათის აკადემიაც მე მგონი ისეთი ხელნაწერები დაიდო შეიქმნა იქნა თუ ასე შემდეგ ჩვენ ახლა მოზაიკაც ახლა მე მაქვს ესეთი ნუ ვარაუდი თუმცა ეს ჩემი არ არის პირადად მაგრამ მქონდა მე პირადად ეს ვარაუდი რომ თვითონ მოზაიკაც დავითის სურვილი უნდა ყოფილიყო. ეხა დაიწყო თუ არა ზუსტად 1025 წელს ძალიან რთული ამის განსაზღვრა, იმიტომ 30-ში დასრულდა 1030-ში გელათის მშენებლობა და მორთვა მოკაზმა და ესე შემდეგ და არ არის გამორიცხული რომ შესაძლოა მოზაიკაც იყო მანამდე 25 ანუ გარდაცვალებამდე იყო დაწყებული და დავითი ფაქტიურად ლამის ტირის რო წამყვამე წარუვალი ტკივილი სამარადისო რომ ის ვერ ესწრებოდა გელათის დასრულებას. იმიტომ ეს იყო წარმოუდგენლად დიდი მონასტერი, სამონასტრო კომპლექსი, ძალიან კეთილმოწყობილი. ახლა იქ მემატიანე გვეუბნება რომ ისეთი ნივთები მოიტანა თურმე ამ ბრძოლებში და ძალიან ძნელად საშოვნელი და ახლა ამის გარდა წმინდა ხატები და წმინდანთა ნაწილები და რა თქმა უნდა დავითი სურვილი იყო რომ ის მოსწრებოდა გელათის დასრულებას. გელათის მონასტერი მან ჩაიფიქრა გელათის მონასტერი ახლა ლევან რო ვთქვათ თავისი გარეგნობით თავარი ტაძარი და ტაძრები ჩამორჩება ბაგრატის ტაძარსაც ვთქვათ ჩამორჩება სვეტიცხოველს, ალავერც, სამთავის და უფრო ადრიდელ ტაძრებს, მაგრამ მნიშვნელობა მისი განსაკუთრებული მნიშვნელობა. შიგნით უკეთესი ხო? ნუ ფაქტიურად აღმოსავლეთ ევროპაში ესეთი ტენდენცია ის იყო, რომ მე-11 საუკუნემდე საქართველოში შენდებოდა გრანდიოზული ტიპის ტაძრები, შემდეგ უფრო გადავიდნენ შიგა ინტერიერზე, შიგაეჩო. ხო, მაგრამ აქ არის მისი მნიშვნელობა, აქ არის მისი მნიშვნელობა, ის ფრესკები, რომელიც აი ვთქვათ მოზაიკა, თვითონ გელათის მოზაიკა განსაკუთრებულია და ახლაც არ წდება ხელოვნებათმცოდნეების კამათი იმაზე ვინ შექმნა ეს მოზაიკა, ქართველებმა თუ ბიზანტიელებმა, ეს საბერძნეთიდან თუ ლაზეთიდან თუ ტრაპიზონიდან თუ საქართველოს შავიზღვისპირეთიდან ჩამოტანილი მოზაიკის ნიმუშებია თუ ასე შემდეგ და ამავე დროს გელათი ხო სასულიერო ცენტრი უპირველესი მეფეთა საძვალე, მეტი ფუნქცია რა უნდა კონდეს ახლა გაერთიანებულ საქართველოს მეფეთა საძვალე, მაგრამ საუნივერსიტეტო ცენტრი. საუნივერსიტეტო ცენტრი და მე დარწმუნებული ვარ, რომ დავითმა ძალიან კარგად იცოდა რა საფუძველზე არსებდა ის გელათის აკადემიას, იმიტომ რომ ის უგანათლებულესი ადამიანი იყო და ძალიან კარგად იცოდა მან, რომ არსებობდა ფაზისის აკადემია მანამდე დასავლეთ საქართველოში და აღორძინდა გელათის აკადემია. ჩვენ ვიცით, რომ პირველი უმაღლესი სასწავლებელი ევროპაში ეს არის ბოლონიის უნივერსიტეტი, რომელიც 1088 თუ 1089 წელში ხდება მისი ჩამოყალიბება და მისი ზუსტად თანამედროვე არის გელათის აკადემია. ეს იყო მრავალმხრივი სასწავლებელი. აქ ისწავლებოდა არა მარტო თეოლოგიური საგნები, საერო საგნები და აი, რასაც ქვია ქსენონი, რომელიც მონასტერთან ახლოს არის, გარკვეულ წილად ის ალბათ ეგრეთ წოდებული სამედიცინო ფაკულტეტის მოვალეობასაც შეიძლება ასრულებდა გელათის აკადემიაში და აი, რამოდენიმე სიტყვით მინდა თქვათ, აი, რა იყო, აი, ვინ მოღვაწეობდა და თუნდაც ის რომ 1652 წელს, როდესაც უკვე გელათის აკადემია იქ აღარ არსებობს, მაგრამ აი სიმდიდრეზე თვით თქვენ გელათის აკადემიის სიმდიდრეზე, როდესაც ივლევი და ტოლოჩანოვი არიან გაღარიბებულ და აქცეულ დაშლის საქართველოში, უმდიდრესი, უდიდესი სახელმწიფოს რუსეთის ელჩები გაკვირვებული დარჩენ გელათის სანაწილეთ. იქ იმდენი მიტრები, სიმდიდრე, ოქრო და ბრილიანტი ნახეს მათ. და აი ამოდენიმე ცნობილ სასულიერო მოღვაწეზე პირველ რიგში ახლა გელათის აკადემიაზე როცა ვსაუბრობთ, ახლა უნდა ვთქვათ ერთი რამ. დავითის აღსრულებული ყველა საქმე იყო განსაკუთრებული. ახლა ასევე შეიძლება ვთქვათ აკადემიაზეც და მის მოძღვართ-მოძღვარზეც. ახლა წარმოიდგინეთ, თუ ჭყონდიდელი გახდა მწიგნობართუხუცესთა მეორე კაცი,
მოძღვართ-მოძღვარი, აკადემიის მოძღვართ-მოძღვარი, პატრიარქსე მეტი უფლებით სარგებლობდა ლამის. სავაზიროს წევრია პრაქტიკულად სამეფო საბჭოს ხდომებს ესწრებოდა. ყველაზე დიდი პატივით, როგორც პატრიარქის იმავე პატივით, მაგრამ ლამის აი ეს იმაზე თესევუს რექტორი რომ მონაწილეობდეს ჩვეულებრივად ხმის უფლებით თანამედროვე სიტუაციაში საქართველოს მთავრობის ხდომებში. და მეფის გვერდით და საოცარი პატივია და ეხა რა თქმა უნდა ეს მოძღვართ მოძღვარი შემთხვევით არისო უბრალო ადამიანი ის ვერ იქნებოდა ეხა ნუ ამაზე დღემდე აკამათი პირველი მოძღვართ მოძღვარი ის არსენი ყალთველი იყო ანტონ გოდობრელი და სხვადასხვა მოსაზრებები ეხა ამაში ჩვენ არ შევალთ მაგრამ საინტერესო ის არის რომ გელაჩი აი ამ მოძღვართ მოძღვრის კათედრაზე ძალიან დიდი ხალხი მოღვაწეობდა მაგრამ აქვე დანანებით უნდა ვთქვა ჩვენ რომ 4 თუ 5 მოძღვართ მოძღვრის სახელი ვიცით სულ ბოლო ორის ვიცით კიდე და ვინ იყვნენ ესენი ძალიან მეორის მიყოლებით ფაქტიურად ან სად იყო მათი საძვალე სად იგზალებოდნენ სიტყვაზე რაღაც უფრო კონკრეტული სხვა ეს არაფერი არაა ჩვენამდე მოღწეული და გელათის აკადემია ესე რომ ვთქვათ მე-16 საუკუნეში ჩვენი დაღმასვლა როცა დაიწყო ოსმალთა შემოსევა როცა მოხდა 1510 წელს ფაქტიურად განაპირობა გელათის აკადემიის არსებობის დასრულება ნუ დავითის დაარსებული აკადემიის ხო შემდეგ უკვე მე-20 საუკუნის ბოლოს მოხდა აღდგენა ხო მაგრამ ჩვენ რა თქმა უნდა ძალიან შორსა ვართ რა თქმა უნდა ეხლა დიახ რა შეა ლევან საქმე იმიტომ რომ ქვეყანასაც იმდენად უჭირდა აკადემიისა და განათლების დაფინანსება ჩვენ განათლების სფეროს წარმომადგენლები ვართ მუშაკები ვიცით ძალიან ფუფუნება არის და სახელმწიფოსათვის და დავითის ძლიერ და მდიდარ სახელმწიფოს ჰქონდა იმის საშუალება და ძალიან საინტერესოა ხშირად ვიცით თქმა თანამედროვე ტერმინია ეს პირველი მობილობა სტუდენტთა მობილობა დავით აღმაშენებელმა მოახდინა როდესაც 50 სტუდენტი გელათის აკადემიისა გაშვებული იქნა კონსტანტინოპოლში და გაცვლითი პროგრამით ასე ვთქვათ დაეუფლნენ იქ და შემდეგ ისინი სახელმწიფოს დაფინანსებით უბრუნდებოდნენ მშობლიურ გარემოს. გელათის აკადემია ძალიან დიდი როლი შეასრულა. აქ იზრდებოდნენ არა მარტო სასულიერო პირები, სახელმწიფო მოღვაწეები, ასეც არის, არაო, რა თქმა უნდა, არის გამორიცხული არ არის. მიიღო განათ ნიკოლოზ გულაბერიძე დაუშვათ და ახლა იქ იოანე ჭიმჭიმელი და ნიკოლოზ გულაბერიძე ხომ ფლად უდიდესი ასე ჭერამის კათალიკოსი ჩვენ საუკუნეებში რომელიც პრაქტიკულად შემდეგ რომელიც ნიკოლოზ გულაბერიძემ პრაქტიკულად შეძლო და შუა საუკუნეების ქართულ საზოგადოებას და პრინციპში მსოფლიო საზოგადოებას დააჯერა რომ შეიძლებოდა ქალი მეფე თამარ მეფე ასულიყო ტახტზე და ამის გამო გიორგი მის ჩამოიყვანა ხო საზღვარგარეთიდან და გელათის როლი შეუფასებელია საქართველოს ისტორიისათვის. ეხლა ბატონ ლევან გელაცე ჩვენ ძალიან დიდხან შეგვიძლია ვისაუბროთ და კიდევ დავითზე გვინდა ტელემაყურებელს უამბოთ და გავახსენოთ დავითი ყოველას ცნობიერებაში არის საქართველოში ვისაუბროთ იმის შესახებ. აი თუნდაც მისი საეკლესიო ერთი პოლიტიკა, როდესაც ის ცდილობდა, აი როგორ დამოკიდებულება ჰქონდა მას საქართველოში რელიგიური უმცირესობების თუნდაც წარმომადგენლებთან. აი გუშინ ვამბობდი და დღესაც მინდა და ბევრჯერ მინდა ეს გავიმეორო, რომ როდესაც ალფარიკი წერს დემეტრეს დროს დავითის მემკვიდრეზე, რომ რა ხდებოდა იგივე დავითის დროს, მისი მემკვიდრეების დროს მუსულმანები როგორ ცხოვრობდნენ თბილისში და საქართველოში, უფრო უკეთესად ვიდრე ბაღდადში მუსულმანური და მსოფლიო კულტურის ერთ-ერთ ცენტრში. საქართველოში მას ამის პირობები ჰქონდა და ეს აი მისი რელიგიური პოლიტიკიდან არის გამომდინარე. ეხლა კიდევ ამბობ, აქაც ანუ დიდი პიროვნება ფაქტიურად ყველაფერში დიდია. დავითი ფიზიკურადაც ხო უზარმაზარი იყო. დიდი ყოფილა, მაგრამ დავითი ძალიან ღრმად განსწავლული ყოფილა ქრისტიანულ მოძღვრებაში, ეს გამოჩნდა ჩანს გალობანის სინანულისანს თუ წავიკითხავთ ან გნევავთ მის ორივე ანდერც, მაგრამ იქ სომხეთში ანისის ცნობილი კრების დროს, როცა ის გამოდის სიტყვით, ფაქტიურად განცხიფრებაში მოიყვანა ეს სომეხი კათალიკოსი და ვარდაპეტები და ყველა
გაკვირვებული დარჩნენ, ესენიო, შენი შვილები ყოფილიანო და მოწაფეებიო, ისეთი განსწავლობა გამოავლინა და მეორე მისი დამოკიდებულება ისლამის თუ იუდაიზმის ისლამის ცოდნათ ა და დიახ, ეხა ისლამის ცოდნა რო საქართველოში განათლების დონე ჩვენში საკმაოდ დიდი იყო და ჯერ კიდევ თავით და კონსტანტინე მურვანყრუს ხილება რომ გადაწყვიტეს და ამხილეს კიდევაც ყურანით ეს ცნობილი ფაქტია, მაგრამ ეხა საინტერესო ის გახლავთ რომ თვითონ მაჰმადიანი ისტორიკოსები აღნიშნავენ რომ საქართველოში ისლამის მიმდევრები უფრო მეტად არიან დაცული ვიდრე ისლამურ ქვეყნებში. ეს არც გასაოცარი რაიმე, ახლა დღეს მაგალითად და არა და ფაქტიკად ყველაზე დემოკრატიულ ქვეყანაშიც კი მსგავსი რამე არა. და მითუმეტეს მუსულმანი ისტორიკოსების ნაცვლად მაგ დავითი არ ეყარებოდა არც ერთ შემთხვევაში, ხო? დავითმა პრაქტიკულად ჯვაროსნებთან ერთად ტანდემში განაპირობა სუნიტური თურქული სახელმწიფოს ბედი და მისი წინსვლა შეაჩერა და განაგურება და განაგურებას დაუდო მან საფუძველი, რაც შემდეგ ხორეზმელებმა დაამთავრეს დავითის გარდაცვალებიდან 80 წელიწადში და საერთოდ თურქ-სელჩუკთა სახელმწიფომ არსებობა შეწყვიტა. და თვითონ დავითის განათლება, აი მისი ენების ცოდნა და ეს ალბათ შემდეგ გამოყვა მის მემკვიდრესაც დემეტრეს, რომელმაც 12 რომარ დაგვავიწყდეს, ეხა ეხან მინდოდა თქმა, დავითი დიდი ფიგურა არის საერთაშორისო მოთამაშე, ამიტომ ეხა ეს გვიანდელი ცნობა, მაგრამ დავითთან ჩამოდის ივანე ბატონიშვილის ცნობა. დიახ, კალმასობაში აქ ივანე ბატონი. ბოლდუინი ჩამოდის იერუსალიმის მეფე და გეგუთში ხვდება და ხვდებიან. ჩუმად ხვდება და უნდა რომ დაეხმაროს დავითი ეს რაფონზე არის ახლა ძვირფაროს ტელემაყურებლებო, როდესაც ჯვაროსნები ძალიან შეწუხებული არიან ისეთი დიდი პიროვნების შემოსევებისაგან. ჩვენში ახლა ილღაზის პიროვნება ლევან იწევს ყოველთვის რაღაც თითქოს ირონიას, დამარცხების სინონიმია, მაგრამ ნაჯმადი ილღაზი, ილღაზი, ანუ დიდი მეომარი შეიძლება ასეც თარგმნოთ, ის ეს იყო სახელგანთქმული სარდალი იმ ეპოქისა და თუ ძალიან ხმამაღალი ნათქვამი არ გამოგვივა, ის შეიძლება მსოფლიოს დიდი სარდლების რეიტინგშიც კი შევიდეს, იმიტომ რომ ის იყო ბაღდათის, ალეპოს, მარდინის, მაიარფაკინის ბრძანებული დიდი არის, აი დღევანდელი ალჯაზირა, ის ერაყისა და სირიის რკალი მას ეკავა მთლიანად. საქართველო ალბათ ორას საქართველო გამოვიდა და პლუს ამან მან შეძლო მსოფლიოში ნომერ პირველი მეომრების ჯვაროსნების დამარცხება ორონტის ბრძოლაში, როდესაც ანტიოქიის მთავარი რუჯერი განადგურა, 20000 ჯვაროსანი მოკლაოდა. ახლა შეიძლება ეს გაზვიადებული ციფრი იყოს ლევან, მაგრამ 20000 ჯვაროსანი, ეს არის პუატიესთან ბრძოლაში, როდესაც ფრანკებმა შეაჩერეს არაბთა წინსვლა ევროპაში, 7000 რაინდი იყო, მეტი არ იყო, 20000 ჯვაროსანი რაინდი დაამიწა. ბოლდუინი ამ დროს იკავებს უკვე ანტიოქიას რომ უპატრონოს და მოდის დავითთან. იმდენად შეშინებულია ის ჯვაროსანი. ჩემი აზრით 1123 წლამდე უნდა იყოს ჩამოსული, იმიტომ რომ 23-ში მას ტყვედ ჩაიგდებ ბოლდუინს და ნუ თუ ეს შეხვედრა რეალური ალბათ რაც სწორი უნდა იყოს, აი 23 წლამდე და ნუ შესაძლოა დიდგორის ომის შემდეგ მოხდა, არც ეს არის გამორიცხვა. შეიძლება მანამდე, იმიტომ რომ დიდგორის ომში ჯვაროსანი რაინდები არიან და აი აქვე მინდა ვისარგებლო შემთხვევით ლევან, ჩვენ ძალიან ბევრი დრო აღწევა, მაგრამ მაინ ყოველთვის მინდა ჩემთვის და აი ჩემენმა ტელემაყურებლებმა, რომელიც ჩვენ გადაცემებს, იონის გადაცემებს უყურებენ, იციან ჩემი პოზიცია ჩვენი ქვეყნის განვითარებასთან დაკავშირებით და მე ყოველთვის ვაფიქსირებ, რომ ევროპული გზა ჩვენთვის უალტერნატივოა და სწორედ ევროპული გზის მომხრე იყო დავით აღმაშენებელი. დავით აღმაშენებელი იყო ალბათ ერთ-ერთი პირველი ევროპელი, აი თამარ მეფე დავითისაგან განსხვავებით ევროპულ გზას ცოტა უფრთხოდა, ეშინოდა. დავით აღმაშენებელი არის ჯვაროსანი ხელმწიფე, რასაც ქვია ჯვაროსნების დიდი მოკავშირე და პირველ რიგში მან როცა და ხარკი შეუწყვიდა სელჩუკებს, გადავიდა შეტევაზე ევროპელებთან ინტეგრაციაში, ამშკარად კავშირშია ევროპელებთან და მიტომ არის ის ერთ-ერთი გამორჩეული ფიგურა ევროპელებისათვის მეფეში. ჩვარმაც ძალიან გაუთქვა სახელი და ცნობილი ამბავია რომ ფაქტიურად დავითის ქრივი, ნუ ახლა ეს მეორე სადაოთ ხო პირველი თუ მეორე იყო, მეორე ნუ უფრო ალბათ
პირველი იყო როგორც იკვეთება სავარაუდოდ, მაგრამ მან გაყიდა ის ჯვარი, რომელიც ფრანგმა მებსალმუნემ ანსელუსმა შეიძინა და დიდი ზეიმით ჩაიტანა საფრანგეთში და ესე იგი საფრანგეთის ბურჟუაზიულ რევოლუციამდე ეს ჯვარი გამოდიოდა ყოველ წლიურად და თავარი დღესასწაული იყო, ერთ-ერთი თავარი დღესასწაული საფრანგეთში. და იგივე დავითი ევროპასთან კავშირს იმითაც განამტკიცებდა, როდესაც მან გელათი დაარსა მეორე იერუსალიმად და ახალ ათინად, სხვა ათინად. ეს ნიშნავს იმას, რომ ის ბიზანტიის ადგილს იჭერს პრაქტიკულად. ბიზანტიის დაიჭირა კიდევაც ბიზანტია გაქრა ხო მანასკერტის კრებიში, ფაქტიურად მოთამაში აღარ არის დავითმა. დავითი გამოვიდა იმ მოთამაშის ადგილს იკავებს დავითი. ამარტო დავუშვათ ამბიცია კი არ ქონდა, ფაქტიურად ის იყო. Ну, შესაძლოა დავითს, ну, ეხა ღმერთმა იცის რა, მაგრამ მას მინიმუმ 1-10 წელი რომ ეცოცხლა კიდევ. დიახ, სხვა რეალობის ისე განვითარებულიყო, არ არის გამორიცხული სპარსეთის რიგი ტერიტორიებისთვის შეიძლება. სხვა რეალობასთან გვექნებოდა ჩვენ საქმე, იმ მაგანზომი რაც თქვათ გაუბედეს დემეტრე პირველს დავითის მემკვიდრეს, ხო? იმას დავითს ვერავინ ვერ გაუბედავდა. თქვათ იგივე ანისთან მიმართებაში, იგივე შირვანთან მიმართებაში დავითი ძალიან კაცი და დაუნდობელი იყო, როდესაც საქმე ეხებოდა ლევან ქვეყნის კეთილდღეობას. აი ერთი რაღაც მომენტი მინდა მოვიყვანო. 1023 წელს უკვე თბილისიც აღებული აქვს დავითს, ცოტა გადავასწარით ჩვენ მოვლენებს. თავის თბილისიც აღებული აქვს, დმანისიც აღებული აქვს და ამ დროს შირვანის საკითხი დაისვა. შირვანი არის დღევანდელი აზერბაიჯანის ტერიტორია, საქართველოს ყმადნაფიცი და ვინ არის შირვანის შაჰი? დავითის ქალიშვილის ქმარი, სიძე, ოჯახის წევრი. ოჯახის წევრი და ისე როგორც სიმამრი ცუდად ექცევა დავითი, იმიტომ რომ ამჩერს რომ რაშია საქმე. დავითმა როდესაც შეხედა რომ შირვანში მისი ქალიშვილის ქმარი ვერ ახერხებს შენარჩუნებას უსაფრთხოებისას, გააუქმა შირვანის სამთავრო სახანო და შემოგანაცხადა. ხო და არ და ასე თქვა არ დაზოგა. ახა ესიამოვნებოდა თქვა, ახა უბრალოდ რო ვისაუბროთ დავითის ქალიშვილს ის, რომ დავითმა პრინციპში თავის შვილიშვილებს, დავის ქალიშვილის შვილებს და სიძეს დამოუკიდებელი ის მათ არაფერი დააგდებოდათ ფინანსური და ეკონომიური თვალსაზრისით, ისინი მართველებად კიდე არჩებოდნენ. შემდეგ დემეტრემ აღადგინა ეს ნაწილობრივად ჩირვანი, მაგრამ დავითმა როდესაც ქვეყანას დაჭირდა, ხო, ვთქვათ თავისი ოჯახის წევრი სამფლობელო გააუქმა და უშუალოდ საქართველოს ნაწილი გახადა. ძალიან ძნელი არის ჩემოვლება ამის გაკეთება, ძალიან ძნელია ჩვენ თავზე წარმო დიდ მეფეს და ალბათ დავითი მზად იყო იმისათვის, მზად იყო იმისათვის რომ მას აეტანა ვთქვათ მაბრა, როგორც არის აღნიშნული მაბრალობლების, ასე ვთქვათ ის ბრალდებები, იმიტომ რომ რეფორმების გაგება ძნელი არის იმ ეპოქაში. აი თუნდაც რაც გააკეთა დავით აღმაშენებელმა, ის არ დასწალდა მის მემკვიდრეს, შორეულ ცოტა მემკვიდრეს ლაშა გიორგის ლევან, ხო? ლაშა გიორგის პრინციპში იმის პრობლემები არ ქონდა რაც დავითს, მაგრამ ლაშა გიორგის პრობლემა იყო თამარის დროს გაზულუქებული დიდი ფეოდალების ალაგმა. პრინციპში ეს ხალხი ყოველ ხო და დაიწყო დავით ლაშა გიორგიმ ეს, როდესაც ივანე მხარგძელი თბილისიდან წავიდა საქართველოს ფაქტობრივი მეორე ადამიანი და მაშინ ლანძღავდნენ ლაშა გიორგის, რატომ ებრძვის თამარ მეფშეხედე თამარ მეფის საყვარელი დიდებულები, მისი მეგობრები, მისი თანამდგომები განდევნა მან სასახლიდან. ამას როგორი ცუდი რეზონანსი ქონდა, მაგრამ ლაშას არ დასწალდა, გარდაიცვალა და ამ გადასახედიდან ჩვენ ხედავთ, რომ ლაშა გიორგი იმ შემთხვევაში მართალი იყო. აი რეფორმების შეფასება მხოლოდ და მხოლოდ გარკვეული დროის შემდეგ ხდება და აი მოდი ბატონ ლევან ცოტა დრო გჩება და აი დავითის წმინდანად შერაცხვაზე, იმიტომ ძალიან გვიანდელი დოკუმენტი არის. ყოველ შემთხვევაში რაც დოკუმენტი გვაქვს ჩვენ მე-14 საუკუნის დაახლოებით 80-იანი წლების, ეს არის პირველად სადაც არის ის წმინდანად აღნიშნული. და როგორ ფიქრობთ თქვენ, რატომ დააგვიანდა ამას? ესე იგი კონკრეტულად სულხან, ესე იგი კონკრეტული აი საუკუნეც არ არის განსაზღვრული, რაც ცოტა ისეთი ის არის უცნაური. თავიდანვე მე როცა ამ საკითხზე დავიწყე კვლევა, ამ საკითხიდან გადავედი თლიანად ცხოვრების შესწავლაზე, მაგრამ 1429 წელს იხსენიება აღმაშენებლად პირველად და
წმინდანად ცოტა მოგვიანებით არის. თუმცა იქ დავითის საფლავის შესწავლა მე ხარაც მე შესაძლებლობები მქონდა, ყოველ შემთხვევაში ის არქეოლოგიურად და თანამედროვე ტექნოლოგიებით უნდა მოხდეს სამომავლოდ შესწავლა. რო 50-იან წლებში მოხდა სავარაუდოდ მისი გათხრა და არ აღმოჩნდაო დავითის ძვლები. დავითის ნაწილები ამჟამად საფლავის ქვეშ არ არის და ის საკურთხეველშია გადასვენებული ანტონ პირველი კათალიკოსის ბრძანებს ამის შესახებ. ლოგიკურიც არის. ხო, 1510 წლის ოსმალთა ლაშქრობის შემდეგ ბაგრატ მესამეს და ევდემონ ჩხეტიძის ეს ინიციატივა უნდა იყოს გელათის მუხატვაც აღდგენაც და აი დავითის ფრესკა ეს დადასტურებულია სხვათა შორის სპეციალისტების მიერ, ვნახები ამ შესახებ სტატიები, სადაც დასტურდება აი სპეციალური აპარატით შეისწავლეს ფრესკა არის გადატანილი, გადაადგილებული, ანუ მოხსნილი აქვს და გადაადგილებული. ნუ ახლა რა მანძილით არის გადაადგილებული დავითის? დავითის ფრესკა, რომელიც მე-16 საუკუნისაა, თუმც თვითონ აი ეს ჩაცმულობა, სტილი და ის აშკარად არის მე-12 საუკუნის და ის ბაგრატ მესამე და იქ საოჯახო ის რო არის წარმოდგენილი იმერეთის მეფე ბაგრატ მესამე. ეს გვიანდელი ეპოქის არის, ყველანაირად შესრულების სტილიც და დავითის ფრესკა ყველაზე მაღალია და საფლავის ქვა არის გადაადგილებული და ჩამოჭრილი. უსწორმასწორო აშკარად ახალია. ახალია, იმიტომ რომ აი ზომებში მაგალითად რამოდენიმე წლების წინ ჯაბა სამუშია ბატონი ვალანჩაო და მე კურიერ პესში ჰქონდა ამასთან დაკავშირებით მცირე სიუჟეტი, სადაც კიდევ ერთხელ გამოითქვა ის მოსაზრება, რომ რადგანაც დავით, აი ორი მიზეზი ალბათ ლევან, ხო? დავითის წმინდანად კურთხევა, ან ტრის შემოსევას უფრო წმინდანად კურთხევა, რომ წმინდანის გულზე გადავლა არ შეიძლება და ის გადაყავს საკურთხეველში. ის მაქვს მე დაფიქსირებული გიორგი ავალიშვილთან ვნახე 19 საუკუნის დამდეგ ცნობილი გიორგი ავალიშვილი, როდესაც გელათში იმყოფებოდა, ის რო შედის აი ამ კარიბჭე საფლავზე იყო დადგმული ჩუგუნის ესე რომ ვთქვათ რაღაც კონსტრუქცია, რომელზეც ეს საფლავის დასაფარად რომ აფეთქი არ დაზიანებული იყო. ხო, ეხლა მე დღევანდელ დღესთან დაკავშირებით მინდა ტელემაყურებელმა იცოდეს და სამწუხაროდ იქ ერთი პატარა ზონარია გავლებული და ეს ქვა ძალიან დაზიანებულია და გადადის ხალხი მაინც სურათებს და ჩაზნექილი არის უკვე იქ დაშლა აქვს ქვას დაწყებული და არ შეიძლება ელემენტარულად ეხა იქ დღეში 100 და 200 ადამიანმა რომ გადაიაროს არ არის გამორიცხული საერთოდ ჩატკდეს რა თქმა უნდა და ჯობს ლევანი უფრო მეტად დაცული იყოს ან მინის კონსტრუქცია გაკეთდეს მინოს და არის 1000 საშუალებები და ერთი სიტყვით მე-16 საუკუნეში უნდა მომხდარიყო ეს კანონიზირება და უშუალოდ საკითხავები მე მე-18 საუკუნეში ანტონ პირველი კათალიკოსი ბაგრატიონი ვიცით ხო ძალიან ცნობილი კაცი ის გელათში აღიკვეცა 38 წელს მე იქ ეკურთხა მდლად და ეპისკოპოსად და მან დაწერა სახურება დავით აღმაშენებელს და მე-5 რანგში აიყვანა ეხლა რომ წაიკითხავენ დღეს დაუშვათ მისი დაწერილია და იქ უწერია მას ლიტიასაზე და დასტევლებში რომ გელათის საკურთხეველმა მიიღო დავითის ნაწილები. ძალიან საინტერესოა. ესა პირდაპირ ცნობა ყველაზე ძველი. ძალიან საინტერესოა და კიდევ ერთხელ ვიცით ჩვენ ეს საკითხი მრავალჯერ ლექციაზეც აღვიხსნია, მაგრამ ძალიან სამწუხაროა, როდესაც ვთქვათ, თუნდაც იმდროინდელმა საზოგადოებამ აგრერიგად რამოდენიმე საუკუნით დააგვიანა დავითის კანონიზირება, მაგრამ ალბათ ნათქვამია ჯობს ვიდრე გვიან ვიდრე არასდროსო. მე მადლობა მინდა ბატონ ლევანს მოახსენო სტუმრობისათვის. ვფიქრობ ძალიან საინტერესო ეთერი გამოგვივიდა. არასდროს არ არის ზედმეტი დავით აღმაშენებელზე საუბარი ჩვენს წინაპრებზე, არასდროს არ არის გვიან, არასდროს არ არის ადრე, ასე ვთქვათ, დავითზე საუბარი და უნდა ვიაროთ ჩვენ წინ დავითისაკენ, ჩემო ლევან. დამეთანხმებით ალბათ, დამეთანხმება ჩვენი ტელემაყურებელი და ხვალ აუცილებლად ყველანი შევხვდებით ერთმანეთს გელათის მონასტერში და კიდევ ერთხელ მოვიგონებთ ამ დიდებულ ქართველ ხელმწიფეს. დიდი მადლობა ძვირფასო ტელემაყურებლებო, მადლობა ლევანს მოსულისათვის. მომავალ შეხვედრამდე. კარგად ბრძანდებოდეთ.